Bir divat moriglaş kurabay. Sait. İk. Sait mi divart? İk. Sait mi divart? Dres mavina khulet Tel Aviv's. Cire natil Tel Aviv's. Qualapers ver movasçerebt. Paraskevia shabati shemodis da Shuk Karmelze gavisevinet. Pazaria, pazroba, uamravi nukbari, heradi ragatsebi da kartobebi.
სახში მივდივარ, თუ დავიფარე, იმიტომ რომ გამეყინა ხურები ყველაფერი, მაგ სულ დამავიწყდა რომ ველოსიპედზე ვზივარ და რომ მივდივარ ქარი მიბერავ საშინელად. ეხა უკვე 2 საათს გადაცდა და ყველაფერი იკეთება უკვე. და ამიტომ ბრუნდები ქუკა. საკმაოდ ნაყოფიერი გამოვიდა და მე ძალიან ნაყოფიერი. Вот такое, свисать მოგეწონებათ ჩვენი ვიდეო. აუცილებლად დალაიქეთ. Да გახდეთ ჩვენი subscriber-ები. გამოწერა. გამოწერა ქართულად, ხო? ანუ subscriber-ია. რა თე? Подписаться. Да? Подписаться. А, подписаться რუსულად subscribe-ო და მე გამოწერაო და მე არ ვიცი. Да, გულაიქეთ აუცილებლად.